მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვთამაშობთ კიდევ Roblox-ს. ეს რაღაცა თამაშია განთქმული, მე არ ვიცი, ჩემმა ძმამ მასწავლა და მოდი ვნახოთ რა როგორი თამაშია. როგორ ვითამაშებთ. წავედით აბა. ხე მოწი მომწონია. სახლი არის უნდა წავიდეთ კონკურსში, კონტრაქტი უნდა წავაგოთ მანქანით. ცეცხლი და უნდა ჩავაქროთ ეს რაღაც. და რამოდენიმე რაღაცა იქ. გადავწყვიტეთ და უცებ წავედით. ნახეთ მეგობრებო, რამდენი ცეცხლია, წამოდით იქ ვნახოთ თუ არის ადამიანი. არავინ არ არის, წამოვედით, კაი. მეგობრებო, ერთი ჩემი ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, ანუ აქ რაღაცას ადამიანის გამოიწერე ჩემი არხი, გადადით YouTube არხზე ჩემ თომა პირიკაშვილი მაწერია და ახალი ვიდეო დავდე ჩემ ძმასთან ერთად. ბოქსზე არ დაგსპოილერებთ რა მეგობრებო და გთხოვთ და გადადით და დამაფოლოვეთ. აქ კიდე 100 ლაიქამდე მაინც ავიყვანოთ. და აქ მოდი და ვნახოთ რა ხდება. აქ მოდი აბა შევიდეთ. აჰა, ნახოთ, ნახოთ აბა. ადამიანი არის, დიახაც, აგერ გითხარით რომ ბავშვები და დიდები არიან. კაი, ამან დაგვინახა და წამოდი, I follow you დატვირთვაც. მეგობრებო, ეხლა კიდე დავდებ, დღეს უკვე დამთავრდება. დღეს ძალიან ბევრი ვიდეო დავდე და მეტი აღარც გვჭირდება მგონი. ძალიან დავიღალე და ხვალე უკვე გავაკეთებთ. ხვალე კიდე დავდებ ვიდეოებს. ძველი YouTube არხი YouTube არხიც მქონდა და TikTok არხი. 162 ფოლოვერი მყავდა მეგობრებო და მინდა რომ იმ რეკორდს უფრო მეტი გავაკეთო იმ რეკორდზე. არა, ჩემი ძმაც აქაა და ოი გადავარდა და ეხლა ეს თავის ბავშვი მიყვებოდა და ისაც წამოვიყვანოთ. კაი, წავედით და ეხლა ჯოისტიკს ვაკეთებთ ერთი რაღაც გავფურტა რა ჯოისტიკს და მერე FIFA მაქვს 26, PlayStation 4 მაქვს ვიც არ იცით და ხოლმე გადავიღებ მაგითიც ვიდეოებს. ანუ ფეხბურთს ვითამაშებთ მე და ჩემი ძმა შევეჯიბრებით და დავდებთ ვიდეოებს. დღეს პირველი დღეა რა და ყველაფერი წინ იქნება მეგობრებო. ჩემი ძმას ისე გავხარდა, რომ ვიდეო დავდე, ანუ არ იცოდა და დავდე და ძალიან გავხარდა. ეხლა სხვა ოთახში ვარ და სხვა ოთახიდან ვთამაშობ მე, ჩემი ძმა სხვაგანაა. და მეგობრებო, ასე აქ აქ ავიდეთ და ავიდეთ მეორე სართულზე. აქაც არავინ არა. მეგობრებო, კიდე ერთხელაც გეტყვით და მე ჯერ აღარ დამაფოლოვეთ, გთხოვთ, ძალიან ბევრი შრომა მაქვს ამ რაღაცას ჩადებ, აი Roblox, როდის მე ვიფიქრებდი რომ Roblox-ში გადავიღებდი ვიდეოს, მეგობრებო. ისეთია რაღაცა და ანუ იმედი მაქვს რომ დამაფოლოვებთ და დავდებ ვიდეოებს. ყოველ დღე მინდა დავდო ვიდეოები და მოტივიც მაქვს. მეგობრებო, ძალიან დიდი ხანი გაგრძელდა ეს ვიდეო, ძალიან დიდი ხანი და დავასრულოთ მგონი უკვე დასრულების მომენტიცა. თან წავაგე ეხლა. მეგობრებო და დავასრულოთ, დამაფოლოვეთ და აბა ნახვამდის.